მე ვფიქრობ, რომ ორშაბათი არის ჩვეულებრივი დღე. Да, ყველაფერი დანარჩენი, რასაც ჩვენ ორშაბათთან დაკავშირებით ფიქრობთ, არის ჩვენი ინტერპრეტაცია. ანუ ეს არის ადამიანის ფიქრი ამ დღესთან დაკავშირებით. სინამდვილეში რა ხდება, ხომ? ეს არის დღე, როდესაც ჩვენ მუდმივად ვიტვირთავთ თავს იმ საქმეებით, რომელიც წინა კვირას ვერ შევასრულეთ. საერთოდ ადამიანის ბუნება, მისი მიდრეკილება პროკრასტინაციისკენ გადადოს ყველაფერი ხვალისთვის, გადააბაროს ყველაფერი მომავალს. აი სწორედ ეს ქმნის იმ ფაქტს, რომ ორშაბათს ვამძიმებთ ჩვენივე ფიქრებით და ჩვენივე მოლოდინებით ამ დღესთან დაკავშირებით. ყველაფერი რაც გვეზარება, თუ მიდრეკილი ვართ ამისთვის, რაც არ გამოგვდის, რაც გვერთულება, გადავდოთ ხვალისთვის და ყველაზე ხელსაყრელი დღე ამისთვის არის ორშაბათი. რამდენჯერ გვითხავს ხომ ორშაბათს დავიწყებ მეცადინეობას, ორშაბათს დავიწყებ ვარჯიშს, ორშაბათს დავიწყებ დიეტას და მოდის ეს ორშაბათი უკვე დამძიმებული ჩვენი მოლოდინებით, რომ რაღაცა რაც ვერ გავაკეთეთ, აი ახლა უნდა დავიწყოთ. და აი სწორედ ეს მოლოდინი, აი სწორედ ეს რაღაცა სტრესი განცდა იმისა, რომ ჩვენ პასუხისმგებლები ვართ საკუთარ სიტყვაზე და რაღაც უნდა გავაკეთოთ ის, რაც წინა კვირას დავგეგმეთ, აი სწორედ ეს სტრესი იწვევს ამ დღისადმი დამოკიდებულებას და ამიტომაც ვარქმევთ, რომ ორშაბათი მძიმე დღეა. სინამდვილეში ეს არის ჩვეულებრივი დღე, დანარჩენი მხოლოდ ჩვენი ინტერპრეტაცია.